შევამოწმოთ TikTok-დან ცნობილ ლაიფჰაკებს. დიდი ხანია არაფერი შემოწმებდი, რაც მომემოწმებინა, აი მომაწვა რომ შევამოწმო და მეც მაინტერესებს, ბევრი ბუშტები იქნება დღეს და მცდელობები გაიბუშტება თუ არა. უბრალოდ ის არის, რომ ანუ ლაიფჰაკები ტელეფონში მაქვს დასაებული, მაგ ტელეფონით კიდე ვიღებ და ეხა ესე რა ვარ დავამახსოვრე და ისე გავაკეთებ. რა. პირველი ყველაზე მარტივი ლიმონი, არა მოდი ბუშტებს გავაკეთებ ჯერ, საწურყვი ბუშტები რო. პირველი ლაიფჰაკი არის ამნაირი. ამ ლაიფჰაკისთვის ჩვენ დაგვჭირდება წვეტიანი ჩხირი, ეგრეთ წოდებული ფორთოხლის ჩხირი, 3 ცალი საწრუპი, ფერადები ვერ ვიშოვე ახლა და იყოს შავები რა მნიშვნელობა აქვს. ბლუზიჭკა, ლამბაქი, მაკრაწელი, ორმაგი წეპოვანი წეპო და აუ ათრევენ ამას და სნარი რო არის ბუშტების ერთით ვიზავრა. ლაიფჰაკში კი იყო ნაჩვენები რომ რაღაც საერთო საშუალება უნდა გამოგვეყენებინა და წყალი, მაგრამ ანუ ეგ არიბერება რა. დაჟე ამითიც კი არიბერება და მაგარია. მოკლედ დავიწყოთ ამების. ამასაც გავაძრობ. ასე ამასაც გავაძრობ, ეგი ნაგავია. მოვაგროვებ. კარგი ხო, სათითაოდ დავჭრი. დებილი ხო არა. ჩემი აზრით ამდენი იქნება სრულად საკმარისი. იქ სხვანაირი იყო, იქ წვრილი იყო უფრო. რა უშავს, ამ ლენტისაც შუაზე გავჭრე თვითონ. ამით ავიღებ ორიენტირს, რამდენი უნდა მოვაჭრა ზედმეტი. ან მოდი ჯერ დავაკრავ და მერე მოვაჭრი. ეს როგორც იქნა, მოვაჭერი. და გავაკეთე, დავაწებე. სხვა შორში რთული იყო ძალიან. ასე ამნაირ ავკენწლე. ვაუ. ასე გავაკეთოთ. ასე დავახვიოთ უშვებო. თვალ ბრგვალი არ გამომივიდა, მაგრამ просто ისე გავუყრე. ახლა ავიღო ეხე. გავაშხათ აქა. აჰა, ავიღოთ, კარგად ჩავასველოთ ორივე მხრიდან. მიუხედავად იმისა, რომ ცუდად გავაკეთე და ნუ ეს თანაბარი არ არის, ანუ ასე დგანან საწრუპები, მაინც გამოდის. მოტყდა. ხო რაღაცნაირი კვერცხივით იბერება. თუ ზუსტად და ზედმიწევნით გააკეთებთ იმას, რაც ვიდეოში არის ნაჩვენები, უგვიჭველი ძალიან კარგი გამოვა. და თუ ჩემსავით ესე ანუ ესე გამოყარა რაღაცნაირად. გამოვა. ბუშტები კი არ გამოვა, ბუშტები გამოვა, ბუშტები. ამ ლაიფჰაკს სწორი გაკეთების შემთხვევაში მე დავუწერდი 10-დან 10-ს. გადავიდეთ შემდეგ ლაიფჰაკზე. რატო უნდა იწვალო იყიდე და ისე გავდე? რა, გამოდი. ხახო მე სუა კი არ ვზივარ, გარეთ გავდივარ ხოლმე და იქაც ვიღებ ხოლმე. ჯერ არ გადავიღე, მაგრამ ეხლა გადავიღებ. ამიტომ ხა ჩავიცვათ თბილად და შემდეგი ლაიფჰაკი გადავიღოთ გარეთ. წავიდეთ. მოკლედ გამოვედით მინდორში, კაია გარეთ. კაი არის. ოღონდ ჯერ უნდა ნახო როგორ გამოვიყურები. გამოვიყურები? ესე იგი ჩვენ ლაიფჰაკის დაგჭირდება. მე ნერვიულა ბოდიშთ. ჩვენ ლაიფჰაკის დაგჭირდება 1 ბოთლა წყალი, ტუალეტის ქაღალდი, სასურველია თეთრი, ის მეორე ბინძური არა, სპირტი, მადუღარა, ფანტა და ჯაჯიგალკა. ესე იგი პირველი მომენტი არის ის რომ ფანტა უნდა გავხსნათ, ცოტაზე დავისხათ და ფანტა უნდა გადავასხათ. სამწუხაროდ მიწეს ბუნებაში გადასხმა, იმიტომ რომ აქტუალიტი არ არის და ვერ ჩავრეცხავ ერთსად. ვიცა აკაციებული ვარ. უნდა ავიღოთ ჟანგიანიდან და გადავჭრათ ეს. რთულია. მეზიზღება ეს ხმა.
ჰონკონგის ვირუსი მქონდა და ჰონკონგში ვიყავ და დამიტოვა ეს საშინელი ხველება. ახლა ამაში მოვათავსო ტუალეტის ქაღალდი და ჩავტენო შიგნით. სპაზმები მოხსნა ვერ ვლაპარაკობ. 1 ლაიერი, 2 ლაიერი, 3 ლაიერი, 4 ლაიერი, 5 ლაიერი, 6 ლაიერი, 7-ში გაგატანა. ამას დავახვევთ ასე ჩავტენით. გონი ცოტა. ბევრი უნდა ხო? მერე ავიღებთ სპირტს. მოიცოდა ჯოხები რო არ ჩამერჭია. წინასწარმოს გამზადებული 3 ცალი წოტენი ჯოხი, რომელიც ლეონმა გამზადა, მე არ გამზადებია. ახლა ამ ჯოხებს ჩავარჭობ. ცოტა ამას გადავდგა. ჩაერჭო ხო? მისი შორიდან მარტივი ჩანს, მაგრამ რთულია. იქ ქვარი დაღარ ჩადის. დავასხამთ სპირტს, ესე დავასხამთ სპირტს. სულ დავასხა. იქ ჩაუყო. უფ, თითე მომეკიდება. მე მოვკიდო. კი, მიდი. მაგარია. ახლა ამასობაში აი აქ ჩავასხავთ სადუღარაში წყალს. ოღონდ ცოტას, რო არ გადმოყირავდეს და ნახოთ ადუღდება თუ არა, არ ადუღდება. всё. არ აქვს მნიშვნელობა ადუღდება თუ არა, მთავარი რომ დადგა. ადუღდება? ადუღდება არა, ისინი სულ ვარ ლაიფჰაკერი ვარ. მოკლედ გაცხელდა, ძალიან მაგრად გაცხელდა, ორთქლიც ამოდის. ალბათ ხედავთ აი ესე შელოცვასავით. მაგრამ აუ ძალიან დიდი დრო სჭირდება რომ ადუღდეს, უეჭველი ადუღდება, გამკეთებელი ადუღდება. მაგრამ მაგრად მცივა და ვეღარ დაველოდები. სახში მინდა, ბიჭი მინდა მცივა. წავედი. ხო ეს ხრი კი მუშაობს და თუ დრო გაქვს დაელოდები. ძალიან კარგად მუშაობს შვენიერი. აი თუ რაც ყვდები და უნდა გადარჩე და სხვა გზა არ გაქვს, დაგჭირდება ცხელი ჩაი, ძალიან კარგი ხრიკია. და თან თუ გაქვს ფანტა გაუხსნელი ქილა, ტოტები, ჟიგალკა და ჟიგალკა როგორ ქართულად სანთებელ და ატრიბუტები თუ გაქვს, ძალიან კარგი ხრიკია. მაგრად ცივა გარეთ. ეგ კადრები განაგუშინ გადავიღე და განაეხავ წერამასთან. გადავიდეთ შემდეგ ლაიფჰაკზე და შემდეგი ლაიფჰაკი გამოიყურება აი ასე. ამ ლაიფჰაკისთვის დაგჭირდება, მე რო ძალიან მიყვარს ის. ეს უნდა გაუყარო. აი აქ უნდა გაუყარო და წვენს წურავს, რა ვიცი. შენი ეს გამოვა. ჩემზე თარ გამოვა. ორ როტნო. უი. მაგრამ მიყვარს ლიმონი. რა სტუმრითად გაღმერთო და ეხა ეს უნდა გამოიწუროს, ჯოხი იწუძუდა ნასავით. გამოდის. ეს არის ძალიან მოხუცი ლიმონი დიდი ხანი დომაცივარში. ძალიან მაგარია. რაშკარად მუშაობს. და ახალ ლიმონზე უკეთესი იქნება. ნახეთ რამდენი წვენი მოგროვდა. რა. კბილია, მაგრამ კაია. მაგარი იყო. ამ ლაიფჰაკს დავუწერდი 10-დან 10. იმიტომ რომ თუ ლიმონი იქნება ქორფა და ახალგაზრდა და კაი თანთალა, მაგრად გამოაწვენი. გადავიდეთ შემდეგ ლაიფჰაკზე. ნახოთ როგორია ვიდეო და მე რა თქმა უნდა ამ ლაიფჰაკში დაგჭირდება ხელთათმანი, ასევე დაგჭირდება ქაღალდს. იქაც ეგეთი ქაღალდი იყო, ოღონდ ხელსახოცი და თხევად საპონს. ოღონდ ეს ანუ ფოუმ ოღონდ ეს არ ქაფდება, მე თვითონ შევაზელ და იმას ვქნი რა. დავასხათ. კარგად იმას ვქნათ. მოკლედ კარგად შევაზილე. ახლა ამას ფენით გავაშრობ, იმიტომ რომ ღამეა მზე არ არის, თან ზამთარი და ვერ დაველოდები ზაფხულამდე და ისა რა ქვია, რო გავაშრობ, მე ვნახოთ დამბანს თუ არა ხელებს. გავაშრე, კარგად გაშრა მშვენივრად და ახლა ნახოთ თუ აკაფდება და თუ დამბანს ხელს. აქ წყალი მისხია. დავისველოთ ხილები. ეს დავასველოთ. მაგარია. წავედი ახლა მართლა დავიმან ხელებს. მუშაობ! ჩემი აზრით ეს ლაიფჰაკიც იმსახურებს 10-დან. გამართულ გაჭიმულ მაღალ ამაყ 10-ს. გადავიდეთ შემდეგ ლაიფჰაკზე. და შემდეგი ლაიფჰაკი გამოიყურება ასე.
ამ ლაიფჰაკისთვის დაგვჭირდება წყალი. ეს ის კაფეიანი წყალი გადავაქცია, სხვა წყალია. და პარკი, ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ნიკორას აქვს ყველაზე მყარი პარკები და გამოვიყენებ ნიკორას პარკს. და დაგვჭირდება ლევანი, რომ დაგვეხმაროს. არა, შევამოწმოთ. კიდე ჩავასხა. ბომ, ჩასხდე, ცოტა კიდე უნდა ჩასხა. შენ დაიწყო ახლა. მოახერხე, შენ და. ვაიმე, ცოტა მეშინია. ზოგადად წყლის მეშინე ძალიან, ანუ რომ ხდება წყალი, რავი, ქალთეოზად არ გადავიქცე ხოლმე მეშინ. არ გაზდის. რა მაგარი, ანუ აქედან არა უკიდან გამოვიდა. ძალიან მაგარია. ეს ლაიფჰაკიც მუშაობს. არ ვიცი რატომ უნდა დაგჭირდეს ან რა შვილი გამოიყენო, მაგრამ მუშაობს. მაგარია. საღოლ. მოკლედ სულ ეს იყო დღეისათვის. მორჩი. კარგად. არ დაგავიასახის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და კომენტარის დატოვება. არა, ხომ ესეთი კი არ ვარ. უბრალოდ კამერას რო ხედავ ხოლმე ძალიან მიხარია. პატარავიდან სულ მოცნებობდი რომ ტელევიზორში ყოფილიყავი და მე მივხვდი რომ ტელევიზია ძალიან ბანძობა და YouTube-ი ძალიან მაგარია ვოთ. ხოდა უბრალოდ ძალიან ბავშვით მიხარია კამერა და კამერა რო ირთვება რაღაცნაირად ჩემში პატარა მაკაკო იმიძებს. ისე მე სინამდვილეში პასპორტში მაია მქვია, მაგრამ მაიას თავიდან მეძახდა პატარავიდან მაკოს მეძახდნენ, მე რო გავიზარდე, ერთ ჩემი საყვარელი ბაბუა მიას მეძახდა და მე დავივქვი მია. ხოდა ეხა ზოგი მიას მეძახი და ზოგი მაკოს. რაში გაინტერესებთ, მაგრამ მაინც მოვხერ. კარგად.